მოგესალმებით. მე ლევან მოლაშვილი ვარ და ტრადიციულად საქართველოს ბანკთან ერთად წარმოგვიდგენ ჩვენ სალექციო კურს თუ როგორ გავიტანოთ პროდუქცია გლობალურ ბაზარზე. ჩვენ სალექციო კურსი არის ეცი და დღეს არის ფიქრობ საკმაოდ საინტერესო ლექცია. ჩვენი ლექცია ეხება მაღაზიის გახსნას ეცი სისტემაში. მოგახსენებთ და გაჩვენეთ თუ როგორ უნდა დავარეგისტრიროთ ჩვენი მაღაზია სწორად ეცი სისტემაში, რათა მაქსიმალურად ბევრი მომხმარებელი მოვიზიდოთ, ბევრი ვიზიტორი მოვიზიდოთ ჩვენს მაღაზიაში. სანამ დაუწყეთ მუშაობას, მანამდე ჩვენ უნდა გქონდეს გაკეთებული ზოგადი ანალიზი, რისერჩი ბაზრის, ეს ჩვენ მეორე ლექციაზე გავიარეთ. უნდა ვიცოდეთ დაახლოებით რა ფასად გსურს ჩვენ პროდუქციის განთავსება ეცის პლატფორმაზე, უნდა გქონდეს შერჩეული პროდუქტი, პროდუქტის დიზაინი და მზად უნდა ვიყოთ პროდუქტის განსათავსებლად. მაგრამ სანამ გავხსნით მაღაზიას, რამ დაგჭირდება ამ პროცესისათვის. პირველი, ეს გახლავთ საბანკო ბარათი. შეძლებელი გახლავთ აირჩიოთ ნებისმიერი საბანკო ბარათი. რეკომენდირებულია, რომ გქონდეთ ვიზა ბარათი, იმისათვის, რათა მარტივად მოხდეს ტრანზაქციები. ამასთანავე რეკომენდირებული გახლავთ ვიზა იმიტომ, რომ PayPal-ის გახსნის დროს ეგრეთ წოდებული withdraw ფუნქცია ჩართული აქვს მხოლოდ და მხოლოდ ვიზა ტიპის ბარათებს. ბარათის კლასს დიდი მნიშვნელობა არ აქვს, უბრალოდ რეკომენდირებული გახლავთ ვიზა. შეძლებელი ასევე MasterCard-იდან განახორციელოთ ეს ყოველივე, თუმცა ვიზას გარკვეული უპირატესობები გააჩნია. სადაც დაგჭირდება ასევე PayPal-ი, საგადასახადო საშუალება, იმისათვის, რათა მივიღოთ ჩვენ თანხა ჩვენს ანგარიშზე, დაგჭირდება ასევე მოქმედი იმეილი, რომელზედაც გავააქტიურებთ ECS-ისგან მოსულ დასადასტურებელ წერილს. მნიშვნელოვანია, რომ გქონდეთ მინიმუმ ერთი პროდუქციის სურათები, ამასთანავე არ არის აუცილებელი, რომ გქონდეს ძალიან ბევრი სურათი პროდუქციაზე. საკმარისი გახლავთ 10 სურათი ერთ პროდუქტზე. თუმცა არც ისე უნდა გავაკეთოთ, რომ ერთ პროდუქტზე მხოლოდ ერთი სურათი გქონდეს, ეს არ არის რეკომენდირებული ECS-ის მიერ, იმიტომ რომ თვითონ გვეუბნება ECS-ი, რომ ჯობია ყოველ პროდუქტს გქონდეს ბევრი სურათი, რათა ადამიანმა ყველა რაკურსით ნახოს, რამდენად მისაღები შეიძლება იყოს შეძენა ამ პროდუქციის. ჩვენი მიზანი არ არის უბრალოდ პროდუქციის გაყიდვა, ჩვენი მიზანია, რომ პროდუქტი გავყიდოთ და მომხმარებელი იყოს კმაყოფილი ჩვენი პროდუქტით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი პროდუქტი იყოს მაღალი ხარისხის, გამომდინარე იქიდან, რომ ECS-ზე ძალიან ბევრი ადამიანი ისევე ბრუნდება თქვენს მაღაზიაში. სპეციალური ღილაკით ირთვება, თუკი თქვენ ბევრი მომხმარებელი ყავთ ისეთი, რომელიც უკან დაბრუნდა და შეთხელ შეძენის შემდეგ კვლავ შეიძინა თქვენი მაღაზიიდან პროდუქცია. სწორედ ლოიალური მომხმარებლების ბაზა არის ყველაზე დიდი ოქროს საბადო ECS-ის სისტემაში. მოდით, თუკი ყველაფერი ეს მზად გვაქვს, მზად გვაქვს იმეილი, მზად გვაქვს ბარათი, ერთი პროდუქტი მინიმუმ თავისი 10 სურათით და PayPal-ის ანგარიში, მოდით დავიწყოთ მაღაზიის გახსნის პროცესი. პირველი, ჩვენ უნდა შევიდეთ ECS-ის სისტემაში და დავიწყოთ რეგისტრაცია. რეგისტრაცია პირველ რიგში მიმდინარეობს, როგორც ჩვენ უნდა დარეგისტრირდეთ როგორც მომხმარებელი. მომხმარებლის შემდგომ უკვე ჩვენ დავიწყეთ მაღაზიის გახსნას ECS-ის სისტემაში. უნდა შეოსოთ იმეილის მისამართი. მიუთითოთ ჩვენი სახელი. მნიშვნელოვანი გახლავთ, რომ ეს სახელი გამოჩნდება სწორედ მაღაზიის მფლობელის გრაფაში. შეძლებელი გახლავთ მიუთითოთ თქვენი რეალური სახელი, თუმცა შეძლებელია აგრეთვე მიუთითოთ ეგრეთ წოდებული ნიკნეიმი. თქვენთვის როგორც უფრო მოსახერხებელი იქნება. და მიუთითოთ პასვორდი. მნიშვნელოვანია, რომ პასვორდის მითითებისას აუცილებლად ერიოს დიდიასო და ამასთანავე გარკვეული ციფრი, რათა დაზღვეული ვიყოთ თარგმანებისაგან. დავაჭიროთ რეგისტრაციის ღილაკს და გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე. ჩვენ უკვე დარეგისტრირებული ვართ ECS-ის სისტემაში, როგორც მომხმარებელი. თქვენ უკვე შეგიძლიათ შეიძინოთ ნებისმიერი პროდუქტი, რაც მოგეწონებათ ECS-ის საიტზე, თუმცა ჩვენი მიზანი არ არის უბრალოდ პროდუქციის შეძენა. ჩვენი მიზანია, რომ გავხსნათ პროდუქცია, გავხსნათ მაღაზია, განვითარდეს ჩვენი პროდუქტი და ჩვენი პროდუქტი მივაწოდოთ გლობალურ ბაზარს. ამისათვის უნდა შევიდეთ განყოფილებაში Sell on ECS-ი, დავაჭიროთ აი ამ ღილაკს და დავიწყოთ მაღაზიის გახსნის პროცესი. დავაჭიროთ ღილაკს Open Your ECS Shop და შევავსოთ ყველა აუცილებელი ველი. სატრის ეტაპზე სულ რამდენიმე კითხვა მოცემული ECS-ისგან. ეს არის მაღაზიის ენა, რა ენაზე უნდა იყოს მაღაზია, ის ქვეყანა, სადაც არის რეგისტრირებული მაღაზია და ვალუტა, თუ რა ვალუტაზე უნდა ვივაჭროთ ჩვენ. ამასთანავე გახლავთ რამდენიმე ეტაპი გასავლელი, სულ არის 5 ეტაპი გასავლელი, 5 ეტაპის გავლის შემდეგ, რაც ფიქრობ, რომ საკმაოდ მარტივია, ამის შემდეგ ჩვენ სრულფასოვანი ECS-ის მაღაზია გვექნება. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ინგლისური ენა ჩვენთვის არ იყოს იმდენად მოსახერხებელი და პრაქტიკული და შეიძლება ნებისმიერი სხვა ენა იყოს უფრო ახლოს, მე მაინც გირჩევთ, რომ მაღაზიის ენად იყოს დატოვოთ ინგლისური ენა.
გადაიყენა. იმიტომ რომ მიაწოდოს ეციმ ეს პროდუქცია იმ ენოვან ბაზარს, რომელ ენოვან ბაზარზეც გვაქვს ჩვენ გათვლა. თუ კი ჩვენ აქ მიუთითეთ მაგალითად რუსულ ენას ან ნებისმიერ სხვა ენას, ამ შემთხვევაში იმ ენის შესაბამის სად მოსაუბრე ქვეყნებს მიაწვდის აი ამ ჩვენ პროდუქციას ეცი. ამიტომ ჯობია რომ აქ ინგლისური დავტოვოთ და თუ კი ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ ენა მაგალითად იყოს სხვა ენა, ამისათვის შეგვიძლია ეგრეთ წოდებული Google Translate-ი გამოვიყენოთ და გადავათარგმნოთ ჩვენი საიტი. შემდეგი ნაწილი ეს არის ქვეყანა, სადაც არის რეგისტრირებული ჩვენი მაღაზია. რა თქმა უნდა, აქ ჯორჯიას დავტოვებთ. Shop currency ვტოვებთ ასევე ამერიკულ დოლარს და შემდეგ ნაწილში გვეკითხება ეცი თუ როგორ მუშაობთ ჩვენ ეციზე. რამდენად დიდ დროს ვუთმობთ ჩვენ ეცის საქმიანობას. გახლავთ 4 ვარიანტი, რომ ეს არის handmade საქმიანობა, თქვენთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი, თქვენ full time ვუთმობთ handmade საქმიანობას. შეიძლება იყოს ეს თქვენთვის სანახეუროდ ან საერთოდ ძალიან მცირე უბრალოდ ჰობის დონეზე გქონდეთ ეს ყოველივე. მე გირჩევთ რომ მიუთითოთ პირველი ან მეორე ღილაკი. პირველი ღილაკი უფრო მეტად გახლავთ რეგისტრირებული რეკომენდირებული. დავაჭიროთ Save and Continue ღილაკს და გადავიდეთ შემდგომ ნაწილზე. შემდგომი ნაწილი გახლავთ Name Your Shop. უნდა დავარქვათ ჩვენს მაღაზიას სახელი. რა შეეხება სახელის დარქმევას, ესეც საკმაოდ მნიშვნელოვანი მომენტია ეციზე. აი ამ სახელწოდებით ჩვენ შევალთ გლობალურ ბაზარზე და მოხმარებლები გვიპოვიან ჩვენ. შეიძლება რომ შევარჩიოთ აბსტრაქტული სახელი, სახელი რომელიც ჩვენ მოიფიქრეთ და საერთოდ კავშირში არ არის თვითონ მაღაზიასთან, ამასთანავე გირჩევთ რომ სახელი იყოს აუცილებლად მოკლე, ნუ გადაობავთ ძალიან სიტყვებს ერთმანეთზე, რათა მარტივად იყოს გამოსათქმელი და მოხმარებელმა მარტივად იპოვოს ჩვენი მაღაზია. და მეორე სტრატეგია რაც შეეხება ეს გახავთ რომ დავარქვათ მაღაზიას ისეთი სახელი, რომელ სახელში ფიგურირებს ის ძირითადი სიტყვა, keyword-ი, რომელიც არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი. მაგალითად, თუ ჩვენ გვქნით ტყავის პროდუქციას, მაღაზიას დავარქვათ ტყავის მაღაზია ან ნებისმიერი სხვა სახელი. ამასთანავე ეცის ძალიან კარგი სისტემა აქვს, ეცი თვითონვე შემოგთავაზებს, თუ კი ჩვენ მიერ მითითებული არჩეული სახელი დაკავებულია თავისსავე ვარიანტებს. მნიშვნელოვანია ის რომ ეხლავე დაარეგისტროთ მაღაზია, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი სახელი უკვე დაკავებულია ეცის სისტემაში. ეცის მაღაზიის სახელი არის ყოველთვის უნიკალური და ეს უნიკალურობა, რა თქმა უნდა, ძალიან დადებითად აისახება ამ ბაზარზე. მოდი ჩავწეროთ ერთად მოიფიქროთ ნებისმიერი მაღაზიის სახელი. მე სპეციალურად მიუთითებ ისეთ სახელს, რომელიც ფიქრობ რომ აუცილებლად დაკავებული იქნება. მოდით მიუთითოთ Leather Store. რა თქმა უნდა, მიჩვენა ეციმ, რომ ჩემი ერთ მითითებული სახელი უკვე დაკავებულია, not available. ამასთანავე შემოთავაზა ყველა ის ვარიანტი, რომელიც შეიძლება იყოს საინტერესო. მოგახსენებთ, რომ დღეისათვის საკმაოდ ტრენდული არის სიტყვები არტი, სტუდიო, კრაფტი მაგალითად და შეგიძლიათ რომ თქვენ არჩიოთ რაღაცა სიტყვა და თუ ის სახელი უკვე დაკავებული ეციზე, მიუერთოთ მას, აი ჩემი ერთ ჩამოთვლილი სახელები. შეიძლება უბრალოდ აბსტრაქტულად მოიფიქროთ. ეს რა თქმა უნდა თქვენს ფანტაზიაზეა დამოკიდებული. მე ავირჩევ ეცის მიერ შემოთავაზებული ვარიანტები და ნებისმიერ ერთ-ერთ მათგანს და გადავალ შემდეგ ნაწილზე. აი ავირჩიოთ, მოდით Leather Store ცოტა განსხვავებულად. დავაჭიროთ Save and Continue და გადავიდეთ შემდეგ ნაწილზე. შემდეგი გრაფა უკვე გახლავთ პროდუქციის ატვირთვა ეცის სისტემაში. აი აქედან ჩვენ უკვე ვამატებთ ჩვენს პირველ განცხადებას. მნიშვნელოვანი არის რომ თუნდაც ერთი განცხადება იყოს ატვირთული ჩვენ მიერ ეცის საიტზე, რათა მოდერატორების მიერ მოხდეს შემოწმება ჩვენი მაღაზიის და მოგცენ უფლება რათა დაიწყოთ გაყიდვა ეცის სისტემაში. ჩვენ ახლა დავიწყებთ პროდუქციის დამატების პროცესს და ეს პროცესი თქვენ შეგიძლიათ შემდგომშიც გამოიყენოთ ყოველ ეტაპზე, ყოველ შემდეგ ჯერზე, როდესაც თქვენ დაიწყეთ პროდუქტის დამატებას, თქვენ აი ამ ეტაპის გავლა მოგიწევთ. დავაჭიროთ ღილაკს ETA listing და დაიწყოთ პროდუქტის ატვირთვა ეცის სისტემაში. როგორც მოგახსენეთ, ეციზე რეკომენდირებული გახავთ 10 სურათის ატვირთვა. თუ კი თქვენ არ გაქვთ 10 პროდუქტი, ამითი ძალიან დიდი რამე არ დაშავდება, თუმცა ეციზე რეკომენდაციაა, რომ მაქსიმალურად ვაჩვენოთ ვიზუალურად ჩვენი პროდუქტი მომხმარებელს. ამასთანავე, ეცი გვიჩვენებს თავის სისტემაში პირდაპირ თუ როგორ უნდა იყოს გადაღებული ეს სურათები. რეკომენდირებულია, რომ გადაუღოთ ეგრეთ წოდებული ზოგადი ფართო ხედით, გადაუღოთ დეტალებს, მაგალითად მარჯვენა მხრიდან, მარცხენა მხრიდან, ამოტრიალებული. კარგი არის რომ გადავიღოთ პროდუქტი მოქმედებაში, რათა მოხმარებელი მიხვდეს თუ როგორ რაში გამოიყენებს ის ამ პროდუქციას. ამასთანავე შეძლებელი გახავთ რომ მიუთითოთ ზომის ერთეული. ჩვენი მოგზალებული გამოცდილები, ძირითადი უარყოფითი შეფასებები, რაც კი მოდის ჩვენს მაღაზიაში, მოდის ხოლმე ზომასთან დაკავშირებით. ძალიან ძნელია ვიზუალურად აღიქვას ადამიანმა სურათი თუ რამხელა არის ესა თუ ის პროდუქტი. ის მას გონია რომ ეს პროდუქტი არის საკმაოდ დიდი მის წარმოდგენაში, რეალურად ის როცა იღებს პატარა ამანაც, მაშინ რა თქმა უნდა ეს უკმაყოფილებას იწვევს.
მდებარეობს და შესაბამისად ეს ყოველივე გამოისახება თავის ცუც უარყოფით შეფასებებში. როგორც ყველა სისტემა, ასევე ეცი ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს შეფასებებს. როდესაც ჩვენ ვიღებთ ბერ უარყოფით შეფასებას, ეს ძალიან ცუდად აისახება საძიებო სისტემაზე. ჩვენ საკმაოდ ნაკლებ მოხმარებელს ვიღებთ ჩვენს მაღაზიაში, შესაბამისად ეცემა გაყიდვების მაჩვენებელი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ძალიან ბევრი ადამიანი მოხმარებელი იყოს კმაყოფილი ჩვენი პროდუქტით. ეს ყოველივე რომ გავაკეთოთ, ჯობია რომ მიუთითოთ გარკვეული ზომის ერთეული, უშუალოდ განცხადებაში პროდუქციას, ამასთანავე რეკომენდირებულია რომ გამოიყენოთ დამატებითი საშუალებები პროდუქციის გადაღების პროცესში, რათა მივახვედროთ ადამიანი თუ რა ზომის არის ჩვენ მიერ განთავსებული პროდუქცია. შესაძლებელია გამოვიყენოთ ეგრეთ წოდებული ჩაცხი, ქალბატონები, რომელსაც იყენებენ, ან თუნდაც სახაზავი, ნებისმიერი პატარა ნამ საგანი, რომელიც მიახვედრებს ადამიანს თუ რა ზომის პროდუქციას თავაზობ ჩვენ მას. სურათების შემდგომი ნაწილი გახლავთ უკვე სათაური. მოდით მე თქვენთან ერთად სანამ სათაურზე გადავალ, ავტვირთავ ნებისმიერ ერთ სურას და შემდგომში გადავიდეთ უკვე სათაურის ნაწილზე. როგორც ხედავთ, მე ავტვირთე უკვე პირველი სურათი, ეს გახლავთ ნიშანი, ნიშანი იმისა, რომ ჩემი სურათი არ არის მაღალი რეზოლუციის. ეცის მე რეკომენდირებული გახლავთ სურათი, რომლის ერთი გვერდი იქნება მინიმუმ 2000 პიქსელი. თუმცა საერთო ჯამში რომ მოგახსენოთ, ეს არ არის ძალიან მნიშვნელოვანი მაჩვენებელი და მიუხედავად აი ამ ყვითელი ძახილის ნიშნისა, რომელიც ეციმ დაწერა ჩემს პროდუქტზე, თქვენ უპრობლემოდ შეგიძლიათ გააგრძელოთ მუშაობა. როგორც კი მე პირველი სურათი ავტვირთე, ეცი მე მაჩვენა ეგრეთ წოდებული thumbnail. რა არის thumbnail? Thumbnail-ი ეს გახლავთ ის პირველი სურათი, რომელიც გამოუჩნდება პროდუქტის ძებნის პროცესში მოხმარებელს. როცა ის ჩაწერს საძიებო ველში გარკვეულ სიტყვას, პირველივე განცხადებები, რომლებიც გამოუჩნდება მას პირველ გვერდზე, ეს გახლავთ thumbnail. მნიშვნელოვანია, რომ thumbnail იყოს ყველაზე კარგად შესრულებული. სწორედ thumbnail არის ის სურათი, რომელიც აღებინებს მოხმარებელს გადაწყვეტილებას, ეწვიოს თუ არა თქვენს მაღაზიას და რა თქმა უნდა შემდგომში განახორციელოს შესყიდვა. ამისათვის ეცი გამოყო სპეციალური გრაფა, რომელსაც thumbnail-ის გრაფა ეწოდება. შესაძლებელია შევიდეთ ეჩას thumbnail გრაფაში და მოვაახლოთ ოდნავ ჩვენი პროდუქტი. საერთოდ ეცი პირველად ცოტა ახლოვეს პროდუქციას thumbnail-ის ნაწილში და რეკომენდირებულია რომ პროდუქტი გადავიღოთ ცოტა ზოგადი რაკურსით. იმისათვის რათა შორი რაკურსით, იმისათვის რათა შემდგომში ჩვენ გქონდეს საშუალება მოვაახლოთ პროდუქტი, დავარეგულიროთ ის და მაქსიმალურად კარგი ვიზუალი წარუდგინოთ მოხმარებელს. მე ცოტათი მოვაახლოთ ჩვენ მიერ განთავსებულ პროდუქტს, დავარეგულირებ რათა ყველაზე კარგად გამოიყურებოდეს და მივცემ save relax. Thumbnail-ი შენახულია და უკვე საშუალება გვაქვს რომ გადავიდეთ შემდეგ ნაწილზე. შემდეგი გრაფა გახავთ title. სანამ შევოცებთ სათაურის განყოფილებას, მინდა მოგახსენოთ, რომ ეცი სისტემაში პროდუქციის დამატებისას მითითებული გახავთ ვარსკვლავები, გარკვეული მინიშნებები. ვარსკვლავით აღნიშნული გრაფა ეს გახავთ ის გრაფა, რომელიც აუცილებელ შესავსებს ველად ითვლება. არსებობს ისეთი გრაფები, აი ქვევით თუ ჩამოვალთ, რომლებსაც არ აქვთ საერთოდ მითითებული ვარსკვლავი, ეს ნიშნავს, რომ ეს გრაფები აუცილებელ შესავსებს გრაფებად არ ითვლება. შეიძლება შევასოთ, შეიძლება უბრალოდ გამოვტოთ. მოდით მიუთითოთ სათაური ჩვენი პროდუქტის და ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ სათაურის მითითებისას. რატომ? იმიტომ რომ საძიებო სისტემაში, SEO-ში ყველაზე დიდი მნიშვნელობა ენიჭება სათაურს. თუ კი თქვენ გამოყენებული გაქვთ გარკვეული სიტყვები, კიორდები სათაურში, რომლებიც შეესაბამება მოხმარებლის მოთხოვნებს, თქვენი განცხადება საძიებო სისტემაში მოწინავე პოზიციებს დაიკავებს. თუ კი მაგალითად ორ ადამიანს მითითებული აქვს გარკვეული საძიებო სიტყვა, ანუ კიორდი ერთს მაგალითად სათაურში, ხოლო მეორეს აღწერილობაში, ყველა სხვა თანაბარ პირობაში, ეცი სისტემა იმ პროდუქციას უფრო წინა გვერდზე აჩვენებს მოხმარებელს, ვისაც სათაურში აქვს ეს კიორდი გამოყენებული. ანუ სათაურს ყველაზე მაღალი წონა აქვს საძიებო სისტემისათვის. ეს რა თქმა უნდა ნიშნავს იმას, რომ description-ს ეგრეთ წოდებულ აღწერილობის განყოფილება საერთოდ არ მივაქციოთ ყურადღება, თუმცა ჯობია და რეკომენდირებული გახავთ, რომ უფრო დიდი აქცენტი და ყურადღება გავამახვილოთ ჩვენ სათაურის ნაწილზე. ამ გრაფაში ჩვენ 140 სიმბოლოს გამოყენების უფლება გვაქვს. რეკომენდირებულია, რომ როგორც მინიმუმ შეავსოთ 100 სიმბოლო, ყველაზე ძირითადი სიტყვები, რომლებიც ყველაზე მეტად ჭირდება მოხმარებელს. ამასთანავე სათაურში პირველ 5 სიტყვას ენიჭება ყველაზე დიდი მნიშვნელობა. ანუ ეგრეთ წოდებული საუკეთესო კიორდები, რომლებიც ყველაზე კარგად და უკეთ აღწერენ თქვენ პროდუქციას, თქოთ რომ საწყის ეტაპში გამოიყენოთ. მოდით მე ჩავწერ.
შემდეგი კითხვაც ვარსკვლავით არის აღნიშნული. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. შემდეგი კითხვა მდგომარეობს იმაში, თუ ვინ გააკეთა ეს პროდუქცია. შედგება სამი გრაფისაგან და უნდა მიუთითოთ, ვინ დაამზადა ჩვენი პროდუქტი. ჩვენ სამი არჩევანი გვაქვს. პირველი, ეს გავაკეთეთ ჩვენ თვითონვე, მეორე, ეს გავაკეთა ჩვენი კომპანიის სახელოსნოს ერთ-ერთმა თანამშრომელმა, ან შეიძლება მიუთითოთ მესამე ვარიანტი, რომ სულ სხვა ადამიანმა გააკეთა ეს პროდუქტი. თუ კი ჩვენ პირველ ან მეორე ვარიანტს მიუთითებთ, ამ შემთხვევაში ეცი არანაირი დამატებით ინფორმაციას არ მოგთხოვს. თუმცა, თუ ჩვენ მიუთითებთ, რომ ეს სხვა ხელოვანის მიერ გაკეთებული პროდუქტია, აუცილებელი გახლავთ, რომ ეს ადამიანი დავარეგისტრიოთ ეცი სისტემაში, რათა არ მოხდეს მითვისება აი ამ ნამუშევრის. ამიტომ გირჩევთ, რომ თუ კი თქვენ თავად ამზადებთ, პირველი ან მეორე გრაფა მიუთითოთ. შემდეგი კითხვა გახლავთ, რა არის ეს პროდუქტი? ჩვენ გვაქვს ორი არჩევანი. ეს შეიძლება იყოს პროდუქტი, რომელიც უკვე დასრულებულია და რომელიც თქვენ საწყობში გაქვთ უკვე მითითებული, დასაწყობებული და შესაძლებელია, რომ ეს პროდუქტი თქვენ არ გქონდეთ ფიზიკურად და მომხმარებლის შეკვეთის შემდგომ დაამზადოთ ეს პროდუქტი. მოდით მე პირველ გრაფას ავირჩევ და გადავალ მესამე შეკითხვაზე, თუ როდის არის ეს პროდუქტი დამზადებული. ეცი გვაძლევს საშუალებას, მიუთითოთ თარიღი 1900 წლიდან დაწყებული 2020 წლით დამთავრებული. მე ამ შემთხვევაში 2020 წლის გრაფას ავირჩევ. შემდეგი ნაწილი გახლავთ კატეგორია. განსხვავებით თუნდაც ECS-ისა და ECS-ის განსხვავებით eBay-ისა და Amazon-ისაგან ECS-ის ეს სისტემა საკმაოდ კარგად აქვს აწყობილი. თქვენ არ გჭირდებათ არანაირი манипуляცია ხელით არჩევები თვითონ კატეგორიის. მთავარია ჩაწეროთ ის ძირითადი კიორდი, რომელი კიორდი შეიცავს თქვენს პროდუქციას და ECS-ი თავად შემოგთავაზებს სასურველ კატეგორიებს. მოდით მე მიუთითებ Poisone enemies. ეცი შემოთავაზა ყველა ის კატეგორია, რომელიც ვფიქრობ, რომ საინტერესო იქნება ჩემთვის და მოდით მე ავირჩევ მეორე გრაფას და ჩემი პროდუქტი უკვე მითითებული იქნება ECS სისტემაში. შემდეგ ნაწილს რაც შეეხება, შემდეგი ნაწილი არ გახლავთ ვარსკვლავით აღნიშნული. ანუ ეს არ გახლავთ ის გრაფები, რომელთა შევსებაც აუცილებელია. თუმცა მე რეკომენდაციას მოგცემთ, რომ ეს გრაფები შეაოსოთ. რას მოიცავს ეს გრაფები? ეს გრაფები მოიცავს ძირითადად ზოგად ინფორმაციას თქვენი პროდუქტის შესახებ. თუ მაგალითად ჩვენ ყიდით საყურეს, შეიძლება ECS-ი მკითხოს, თუ რა მატერიალისგან არის დამზადებული ეს პროდუქტი, თუ რა ზომის არის ჩვენ მიერ მითითებული პროდუქტი და ასე შემდეგ. ვისთვის არის გათვლილი? შეიძლება იყოს გოგონებისათვის, ბიჭებისათვის და ასე შემდეგ. რეკომენდირებულია თქვენ შეაოსოთ ეს ველები, რატომ? იმიტომ რომ მომხმარებელი როცა ეძებს თავის პროდუქციას, ხშირ შემთხვევაში ის ფილტრავს და მას სურს, რომ მიიღოს ზუსტად ის კონკრეტული პროდუქტი, რომელი პროდუქტის ყველაზე მეტად აკმაყოფილებს მის მოთხოვნებს. როდესაც ჩვენ ეს ფილტრები შევსებული არ გვაქვს, რეალურად ჩვენ კარგავთ იმ პოტენციურ მომხმარებლებს, რომლებიც შეიძლება მაქსიმალურად დაინტერესებულნი იყვნენ ჩვენი პროდუქტით. ამიტომ გირჩევთ, რომ ეს გრაფები მაქსიმალურად შეავსოთ, რამდენადაც რა თქმა უნდა ეს ყველაფერი მისაღებია. შეგვიძლია მიუთითოთ, თუ რა ქვისგან არის დამზადებული ჩვენი პროდუქტი, რა ძირითადი მახასიათებლები გააჩნია და ასე შემდეგ. ამასთანავე უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რომ თითოეულ კატეგორიას განსხვავებული პარამეტრები გააჩნია. მაგალითად, გამომდინარე იქიდან, რომ მე ტიხრული მინანქარი მიუთითე, ECS-ი მკითხა, თუ რა ქვისგან შეიძლება იყოს დამზადებული ჩემი პროდუქტი, რა მასალისაგან. თქვენ თუ მაგალითად ქმნით ხელნაკეთ ნაქსოვ, მაგალითად მაისურებს, ნუ ამ შემთხვევაში უფრო მეტად პროდუქტის მასალაზე, ზომებზე იქნება გაკეთებული აქცენტი და მისი კითხვარიც ცოტა განსხვავებული იქნება. მას შემდეგ რაც შევავსებთ ყველა გრაფას, ამისათვის ბოლო ორი ნაწილი გახლავთ მნიშვნელოვანი. შეგვეკითხება ECS-ი, თუ რისთვის შეიძლება იყოს გათვლილი ჩვენი პროდუქტი. ჩავნათოსი გახლავთ დაბადების დღე, გარკვეული იუბილე, შეიძლება იყოს არჩეული ეგრეთ წოდებული ძალიან აქტიური ვედინგის თემა, საქორწილო განყოფილება. გირჩევთ, რომ აუცილებლად მიუთითოთ ნებისმიერი ერთ-ერთი მათგანი და აირჩიოთ ჰოლიდეი, თუ რა დღესასწაული თუ შეიძლება იყოს გამოყოფილი გამოყენებული თქვენი პროდუქტი. შემდეგი გრაფა უკვე გახლავთ ვარსკვლავით აღნიშნული. აი ამ გრაფაში ECS-ი ჩვენ გვეკითხება, თუ როგორ მიუთითოთ დამატებით, როგორ მოხდება განახლება ჩვენი პროდუქტის. განახლებას რაც შეეხება, ჩვენ აქ ორი არჩევანი გვაქვს. შეიძლება რომ ECS-ი ავტომატურად განაახლოს ჩვენი პროდუქტი, ან ხელით ეგრეთ წოდებულ მენუალ რეჟიმში განვაახლოს ჩვენი განცხადება. ერთადერთი ფიქსირებული ხარჯი, რაც ECS-ზე პროდუქციის განთავსებასთან არის დაკავშირებული, ეს გახლავთ 20 ცენტი. თუ კი თქვენ დარეგისტრირდებით უბრალოდ თქვენივე იმეილით, ყოველგვარი დამატებითი ლინკების გარეშე, ამ შემთხვევაში თქვენ მოგიწევთ ერთადერთი გადასახადის 20 ცენტის გადახდა თითოეულ ატვირთულ განცხადებაში, მიუხედავად იმისა, ეს პროდუქტი გაიყიდა თუ არ გაიყიდა ECS-ზე. 20 ცენტი გახლავთ ან განცხადების განთავსების ღირებულება 4 თვის ვადით.
თუმცა კითხვა იცმება, როდესაც ეს 4 თვე გავა, ამის შემდეგ ECIM ავტომატურად განაახლოს თქვენი პროდუქტი, ანუ ჩამოგაჭრათ ისევე 20 ცენტი, თუ თქვენ მენუალ რეჟიმში, ეგრეთ წოდებული ხელის რეჟიმში, თქვენ თვითონვე მიუთითებთ, ქსურთ თუ არა თქვენი პროდუქტის რომ განახლდეს. მე გირჩევთ, რომ მენუალ რეჟიმი აერჩიოთ. თქვენი ატვირთული განცხადება არასდროს არ იკარგება. მე მახსოვს, რომ ჩემი განცხადება, რომელიც რამდენიმე წლის წინ, 3 წლის წინ მქონდა ატვირთული, 2-3 წლის წინ მქონდა ატვირთული, ECIM-ზე 2-3 წლის შემდეგ, როცა გადავწყვიტე, რომ განმეახლებინა ეს განცხადება, ECIM ჩემი განცხადება არ დაკარგა, მომცა საშუალება, რომ თუნდაც რამდენიმე წლის შემდეგ ჩემს სურვილისამებრ გამეახლებინა ეს განცხადება და გამოსულიყო ECIM-ზე ცეულებრივად საძიებო სისტემაში. ამასთანავე მინდა მოგახსენოთ, რომ სპეციალური ლინკით თუ კი დარეგისტრირდებით, ეგრეთ წოდებული რეფერალური ლინკით, ამ შემთხვევაში თქვენ მიიღებთ უფლებას, რომ 40 განცხადება მიიღოთ სრულიად უფასოდ. ამ შემთხვევაში თქვენ მიიღებთ დამატებით 40 განცხადებას, მიიღებს ასევე 40 განცხადებას ის ადამიანი, ვინც მოგცათ ეს ლინკი და ფიქრობ, რომ ეს ორივე ხარისათვის საკმაოდ მომგებიანია. მომგებიანი არის ასევე იმ კუთხით, ECIM-თვისაც, ვინაიდან მისთვის ნათელია, რომ ამ ადამიანმა თქვენ შემოგთავაზათ გაწევრიანება ECIM სისტემაში და მან მიიღო ახალი მომხმარებელი. სწორედ ამიტომ ამ ლინკის გამცემსაც და ამ ლინკის მომხმარებელსაც ECIM უფასო 40 განცხადებით აჯილდოვებს. შემდეგ ნაწილს რაც შეეხება, ეს გახლავთ პროდუქტის ტიპი. რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია და ვარსკვლავით არის აღნიშნული. პროდუქტის ორი ტიპი არსებობს ECIM-სათვის. ეს გახლავთ ფიზიკური პროდუქტი და ეს გახლავთ ციფრული პროდუქტი. ფიზიკური პროდუქტი ეს ნებისმიერი ისეთი პროდუქტია, რომელიც არის ხელით შექმნილი, შეიძლება იყოს ხელით მოხატული, მოკლედ ნებისმიერ შემთხვევაში უნდა იყოს ხელნაკეთი შრომა ჩადებული ამ პროდუქტში და ფიზიკურად უნდა მიიღოს მომხმარებელმა. ანუ თქვენ უნდა გაუგზავნოთ პოსტით მომხმარებელს, მომხმარებელმა უნდა მიიღოს, ხელში უნდა დაიჭიროს და ასე შემდეგ. ხოლო ციფრულ პროდუქტსაც შეეხება, ეს გახლავთ ნებისმიერი ის პროდუქტი, ყველა ის პროდუქტი, რომელიც შესაძლებელია, რომ კომპიუტერით იყოს გაგზავნილი მომხმარებელთან. რამდენიმე ვარიანტს მოგახსენებთ ელექტრონული პროდუქტისას და ფიქრობ, ეს საკმაოდ ნათელი იქნება თითოეული მაყურებლისა და მსმენელისათვის. ციფრულ პროდუქტის მაგალითად ჩვენ შეგვიძლია მოგვიყვანოთ მაგალითად ლოგო, ეგრეთ წოდებული მოკაპები, შეიძლება ასევე წერილის დიზაინი, გარკვეული შრიფტები, ქაუერი, მოკლედ ნებისმიერი ის პროდუქტი, რომელიც შეიძლება რომ კომპიუტერით იქნას გადაგზავნილი. ciფრული პროდუქტი ძალიან საინტერესო ეს პროდუქტი გახავთ სავაჭროთ, იმიტომ რომ მას არ ჭირდება ფიზიკური გადაზიდვა, ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ ავტვირთოთ ECIM სერვერზე ეს პროდუქტი, ნებისმიერ ადამიანს ნებისმიერი რაოდენობით საშუალება იქნება, რომ ჩამოტვირთოს ეს პროდუქტი, გამოიყენოს და ამ შემთხვევაში ჩვენ უბრალოდ მივიღებთ ავტომატურ რეჟიმში ეგრეთ წოდებულ პასიურ შემოსავალს. თუმცა რა თქმა უნდა, ეს ციფრული პროდუქტი ჩვენ თვითონვე, ჩვენვე ხელით უნდა შევქმნათ. მას შევქმნოთ იმ ადამიანს, ვინც ერკვევა ამაში. მოდით მე ფიზიკურ პროდუქციას აღვნიშნავ და აქ უნდა დავწეროთ უკვე აღწერილობა ჩვენი პროდუქტის. აღწერილობა, რა თქმა უნდა, თითოეული პროდუქტისათვის ინდივიდუალური გახლავთ, თუმცა შევეცდები, რომ რამდენიმე ვარიანტი მოგახსენოთ, რამდენიმე ის მომენტი გაგიზიაროთ, რომელსაც გირჩევთ, რომ ყურადღება მიაქციოთ აღწერილობის დაწერისას. აუცილებლად უნდა აღწეროთ თქვენი პროდუქტი, გირჩევთ, რომ მიუთითოთ ზომა, წონა თქვენი პროდუქტის. მნიშვნელოვანია, რომ გარკვეული ინფორმაციაც გეწეროთ უშუალოდ თქვენი კომპანიის შესახებ. საერთოდ შეიძლება, რომ ტექსტის გარკვეული ნაწილი იყოს შესრულებული ძალიან მაღალ დონეზე და შემდგომი პროდუქტის ატვირთვისაცაც თქვენ გამოიყენოთ ეს კოპირებული ტექსტი. თუმცა აუცილებელია, რომ თითოეულ განცხადებას თავისი უნიკალური ტექსტი ჰქონდეს, გარკვეული ნაწილი მაინც. აღწერეთ თქვენი პროდუქტის ზომა, წონა, აუცილებლად მიუთითეთ გადაზიდვის ნაწილი, უთხარით, რომ თქვენი პროდუქტი იგზავნება საქართველოდან, რეკომენდებული გახავთ მიუთითოთ ასევე განცხადებაში და შესთავაზოთ მომხმარებელს გადაზიდვის რამდენიმე სერვისი, მაგალითად IAP-იანი გადაზიდვა მის ქვეყანაში. ამასთანავე თუ მომხმარებელს სურს, რომ თქვენი პროდუქტი მიიღოს უფრო სწრაფად, ინფორმირება გაუწიეთ მას ასევე ამასთან დაკავშირებით და უთხარით, რომ თუ მას აქვს სურვილი, თქვენ შეძლებთ თანხის დამატების შემთხვევაში უფრო სწრაფად გაუგზავნოთ ეს პროდუქტი თვითონ ადრესატს. ამასთანავე მიუთითეთ განცხადებაში, რომ თქვენ შეგიძლიათ პერსონალიზაცია თქვენი პროდუქტის. რატომ? იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანს აქვს სურვილი, გამომდინარე იქიდან, რომ ხელნაკეთი ნივთი არის უნიკალური, დაუტანიოს გარკვეული უნიკალური სიმბოლოები. შეიძლება განსაკუთრებით ქორწილის პერიოდში გამოიყენება ხოლმე ინიციალები, ნეფე პატარძლის, ან თუ ადამიანები რაღაცა იუბილეს აღნიშნავენ, ამ იუბილესთან დაკავშირებით თქვენ ამოტვიფროთ, რა თქმა უნდა, თუ კი პროდუქტი ამის საშუალებას იძლევა, ამოტვიფროთ გარკვეული ინიციალები, გარკვეული ტექსტი და ასე შემდეგ. მოკლედ გირჩევთ, რომ მაქსიმალურად მიუთითოთ თქვენი სერვისის შესახებ ინფორმაცია პოტენციურ მომხმარებელს. მოდით მე ამბოლს შევავსებ, ძალიან ზოგადად მიუთითებ ძალიან ზოგად ინფორმაციას და ერთად გადავიდეთ შემდეგ გრაფაზე.
აღწერილობის შემდგომი გრაფა გახლავთ პარტნიორის გრაფა. ეს გრაფა გახლავთ ის გრაფა, რომელიც მითითებულია ზედა სექციაში. თავიდან ჩვენ როდესაც ვავსებთ გრაფებს, ერთმა ერთი შეგვეკითხა, თუ ვის მიერ იყო დამზადებული ჩვენი პროდუქტი. ჩამნათვალში სამი ვარიანტი ჰქონდა, რომ პროდუქტი ჩვენ მიერ არის დამზადებული, ჩვენი მაღაზიის ერთ-ერთი წევრისაგან და მესამე ნაწილი გახდა სხვა ადამიანი ან სხვა პერსონა. ანუ შესაძლებელია ის, რომ ჩვენმა პარტნიორმა, ჩვენმა მეგობარმა სხვა ხელოვანმა შექმნას პროდუქტი და ეს პროდუქტი მისივე ნებართვით გამოთავსოთ ჩვენ სისტემაში. თუ კი ჩვენ აი ამ გრაფას აირჩევთ, ამ შემთხვევაში აუცილებელი იქნება, რომ ეს ადამიანი დავარეგისტრიროთ ეცი სისტემაში, რათა მოხმარებელმა ზუსტად იცოდეს, რომ ეს პროდუქტი შექმნილი არის სხვა ადამიანის მიერ. შემდეგი ნაწილი გახლავთ სექცია. სექცია მართალია არ არის აღნიშნული ვარსკვლავი, თუმცა ფიქრობ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილია ეციზე მუშაობის სისტემაში. ეცი ამ სისტემას საკმაოდ მარტივად უდგება. როგორც მაღაზიაში პროდუქცია განთავსებულია სხვადასხვა სექციებზე, მნიშვნელოვანია, რომ თქვენს ონლაინ მაღაზიაში თქვენი პროდუქტი გარკვეულწილად სხვადასხვა სექციებში იყოს განთავსებული. მაგალითად, ჩვენ ახლა ავტვირთეთ ტიხრული მინანქარი. შეიძლება, რომ ტიხრული მინანქარი სხვადასხვა სექციები თავყოთ. მაგალითად, ტიხრული მინანქარი სხვადასხვა თემატიკით. გაზაფხულის თემატიკით იყოს ერთი სექცია. სიყვარულის თემატიკით იყოს მეორე სექცია. შეიძლება სექციები დაყოფილი იქნას გამოყენებული მასალების ან ფერების მიხედვით. მოკლედ, ნებისმიერი სექცია, რომელიც ჩვენთვის შეიძლება იყოს საინტერესო. ასევე მოგახსენებთ, რომ საძებო სისტემისათვის სექციებს საკმაოდ დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს ყოველივე უმარტივებს მომხმარებელს სიტუაციას, რომ მან მარტივად მოიძიოს მისთვის სასურველი პროდუქტი. სექციების შემდგომი გრაფა გახლავთ ტეგების განყოფილება. მართალია, ტეგების ნაწილი არ არის ვარსკვლავით მითითებული ეცი სისტემაში, თუმცა ეს საკმაოდ მნიშვნელოვანია. სწორედ ტეგებით საზღვრავს ეცი, თუ რასთან არის დაკავშირებული ჩვენი პროდუქტი და შესაბამისად ტეგების მიხედვით გვანიჭებ ჩვენ საძებო სისტემაში შესაბამის პოზიციებს. გირჩევთ, რომ მიუთითოთ ის სიტყვები, კიორდები, რომლებიც დაბალი კონკურენტუნარიანობით გამოირჩევა, მაღალი კონკურენტუნარიანობით არიან ჩვენთვის ეს თქვა, თუმცა დაბალი კონკურენცია არის და ამასთანავე დიდი მოთხოვნა ეცი სისტემაში. ჩვენ შემდგომ ლექციაში გავავლით SEO-ში აი ამ ნაწილს და დეტალურად ვიხილავთ ამ ყოველივეს. თუმცა ზოგადად მიუთითოთ ის კიორდები, საძებო სიტყვები, რომლებიც დაკავშირებულია ჩვენ პროდუქტთან. მოდით მე თქვენთან ერთად რამდენიმე მათგანს მიუთითებ. როცა მიუთითებთ გარკვეულ კივორდს, ჩვენ შეგვიძლია დავაწვეთ ეს განყოფილებას. სულ 13 კივორდის გამოყენების უფლება გვაქვს, 13 ტეგის დამატების საშუალება გვაქვს და რეკომენდირებულია, რომ 13-ივე შევსებული იყოს აუცილებლად იმისათვის, რათა მაქსიმალურად გამოვიყენოთ ეცის მიერ მონიჭებული რესურსი. მე მხოლოდ რამდენიმეს დავამატებ, იმიტომ რომ ეს უბრალოდ საჩვენებელი ვერსია არის და გადავალ შემდეგ ნაწილზე. შემდეგი გრაფა უკვე მატერიის განყოფილება არის. მატერიაზე ჩვენ 13 მატერიის დამატების უფლება გვაქვს, თუმცა ვფიქრობ, ეს განყოფილება არ არის იმდენად აქტუალური SEO-ს კუთხით, როგორც ტეგების განყოფილება. რა თქმა უნდა, 13 მატერიის დამატება თითქმის შეუძლებელია, თუ კი პროდუქტი ამას არ შეიცავს. რეკომენდებული გახლავთ დაამატოთ ყველა ის მატერია, რომელიც გამოიყენებული გახლავთ თქვენი პროდუქტის შექმნის პროცესში. როგორც ტეგების ნაწილში, ასევე ჩავწეროთ შესაბამის ველში ის მატერია, რომელიც გამოიყენეთ და დავაჭიროთ ადგილას. მას შემდეგ, რაც ჩვენ ზოგადად მიუთითეთ ყველანაირ ინფორმაცია პროდუქტის შესახებ, ჩვენ უნდა გადავიდეთ გადაზიდვის ნაწილზე. გადაზიდვის ნაწილამდე არის საფასო განყოფილება. ჩვენ უნდა მიუთითოთ ფასი ჩვენი პროდუქტის და ფასის მითითებისას არსებობს ორი სტრატეგია. პირველი, მიუთითოთ ეგრეთ წოდებული free shipping-ი, ანუ უფასო გადაზიდვა და გადაზიდვის ღირებულება შევიყვანოთ ფასში. და მეორე ნაწილი, ცალკე გავყოთ პროდუქტის ღირებულება და ცალკე გავყოთ გადაზიდვის ღირებულებაც. ეცის მიერ რეკომენდირებული გახლავთ, რომ ნებისმიერი ის პროდუქტი, რომელიც გაყიდვასაც ჩვენ ვაპირებთ 35 დოლარზე უფრო მაღალი ფასით, ამ შემთხვევაში ჩვენ გადაზიდვის ღირებულება შევიყვანოთ პროდუქტის ღირებულებაში. ჩვენ განაც რეკომენდირებული გახლავთ, რომ საერთო ჯამში თქვენ მიუთითეთ გადაზიდვის ღირებულებიანად ყველაფერი აბსოლუტურად და საერთო ჯამში მოხმარებელმა უნდა იცოდეს, რომ ის გადაიხდის გარკვეულ თანხას და აი ამ თანხით მიიღებს თავის სახლის კარამდე ამ პროდუქტს. იმან მისთვის მნიშვნელობა არ აქვს, რა თანხას გადაიხდით ჩვენ გადაზიდვაში. მე მოდით უბრალოდ მიუთითებ ამ შემთხვევაში 50 დოლარს. შემდეგი ნაწილი გახლავთ quantity, ანუ რაოდენობა პროდუქციის. აქ შესაძლებელი გახლავთ, რომ შეოსოთ ნებისმიერი რაოდენობა, შეოსოთ ჩვენი მარაგი, მაგალითად მე მიუთითებ 10 ცალ პროდუქტს. ეს გახლავთ კოდი შიდა ბუღალტერიისათვის. თქვენ თუ კი ბევრი პროდუქტის განთავსებას აპირებთ, ნებისმიერ სისტემაში იქნება ეს ეცი, ამაზონი თუ eBay, შესაძლებელი გახლავთ, რომ თითოეულ პროდუქციას მიუთითოთ გარკვეული კოდი, მაგალითად მე მიუთითებ კოდს 001.
თუმცა შეიძლება რომ ეს გრაფა საერთოდაც გამოტოვოთ თუ კი თქვენთვის საინტერესო არ არის. შემდეგი გრაფა გახლავთ ვარიაციების გრაფა, თუ თქვენ გსურთ რომ მაგალითად მაისური განათავსოთ სხვადასხვა ზომაში SEMEL-ი, თუნდაც ჩვენი ტიხრული მინანქარი სხვადასხვა ფერებით შესრულებული, თქვენ შეძლებელი გახლავთ რომ ვარიაციის სხილაკის გამოყენებით ჩამოსაშლელი გრაფა მიუთითოთ ჩამოსაშლელი მენიუ მომხმარებელს და ამისათვის მას შესთავაზოთ უფრო მეტი არჩევანი. თუმცა სადღეს ეტაპისათვის ეციზე ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ პროდუქციის რაოდენობა. Მე გირჩევთ, რომ თითოეული განცხადება არა ვარირებით, არამედ უნიკალურ განცხადებად დაამატოთ. როდესაც თქვენ გეკნებათ მაღაზიაში უკვე დაახლოებით 100 განცხადება, თუნდაც 50-ზე უფრო მეტი, უკვე თქვენ საშუალება გეკნებათ, რათა მოხდეს გაერთიანება განცხადებების და ერთი განცხადება თუნდაც სხვადასხვა ვარიაციის სახით წარუდგინოთ მოხმარებელს. შემდეგი ნაწილი გახლავთ პერსონალიზაცია. თქვენ თუ შეგიძლიათ პროდუქცია დაამზადოთ კლიენტის მოთხოვნისამებრ, მითმიერ მითითებული ფერებით და ასე შემდეგ, თქვენ შეგიძლიათ რომ ეს გრაფა გააქტიუროთ, ასევე თქვენ შეგიძლიათ რომ მიუთითოთ გარკვეული ინიციალები, მოხმარებელს შეიძლება ამ შემთხვევაში რომ მიგითითოთ გარკვეული ინიციალები, გარკვეული წინადადებები, რომლებიც თქვენ უნდა დაიტანიოთ პროდუქციაზე. ეს გრაფა შეგიძლიათ სრულისამებრ გააქტიუროთ, ან უბრალოდ აღწერილობაში მიუთითოთ როგორც მინიმუმ, რომ თქვენ ამის შესაძლებლობა გაქვთ. როდესაც ძირითად ინფორმაცია შევავსებთ პროდუქტთან დაკავშირებით, მივდივართ ყველაზე მნიშვნელოვან ნაწილზე. ეს გახლავთ გადაზიდვის ნაწილი. რაც შეეხება გადაზიდებს, ორი სიტყვით მოგახსენეთ. გადაზიდები საქართველოდან ხდება ძირითადად საქართველოს ფოსტის საშუალებით. გამომდინარე იქიდან, რომ ამერიკა ყველაზე ძირითადი მყიდველი არის ეცი სისტემის, ჩვენ ამერიკაში გვიწევს პროდუქციის გაგზავნა. რეკომენდებული გახლავთ, რომ გამოიყენოთ საქართველოს ფოსტა, შესაძლებელი გახლავთ, რომ შებრძანდეთ საქართველოს ფოსტის საიტზე, gpost.gg, დაითვალოთ საფოსტო კალკულატორში, თუ რა ჯდება პროდუქციის განთავსება, ამას მე თქვენთან ერთად განვახორციელებ. შებრძანდით საფოსტო კალკულატორში, აირჩიეთ შესაბამისი განყოფილება, მე ავურჩევ საზღვარგარეთ განყოფილებას, აირჩიეთ მცირე პაკეტი ან ამანათი, მოცემული გახლავთ ის ყველანაირი ინფორმაცია, რომელსაც აკმაყოფილებთ ეს ამანათი მცირე პაკეტის შემთხვევაში ან რეალური ამანათის შემთხვევაში, მიუთითეთ პირველი კლასი, პირველი კლასი ეს გახლავთ ამანათის გზავნილი, რომელსაც მოყვება ეგრეთ წოდებული tracking ნომერი, ანუ რომ ნომერი, რომლითაც ჩვენ ვაკონტროლებთ ჩვენი ამანათის ადგილმდებარეობას მსოფლიოში. მიუთითეთ ნებისმიერი წონა, მე ამ შემთხვევაში 100 გრამს მიუთითებ. დაუჭიროთ შემდეგ ნაწილს, ავირჩიოთ შესაბამისი ქვეყანა, მიმღები ქვეყანა, ან ნებისმიერი ქვეყანა, გადავიდეთ შემდეგ განყოფილებაში, ავირჩიოთ მომსახურების, დამატებითი მომსახურების გარეშე გრაფა, ჩვენ მივიღებთ ნივთის გადაზიდვის ღირებულებას და ეს ნივთის გადაზიდვის ღირებულება, რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა იყოს შეყვანილი პროდუქტის ღირებულებაში. Processing time ეს გახლავთ განყოფილება, საიდანაც ჩვენ უთითებთ რა დროს თუ რა დრო გჭირდება ჩვენ პროდუქტის გადამზიდ კომპანიამდე მისატანად. ანუ ჩვენ თუ მიუთითებთ, რომ ჩვენ გჭირდება გადასაზიდად დაახლოებით 14 ან 21 სამუშაო დღე, ჩვენ მიერ მითითებული ეს დრო არ ითვლება საერთო გადაზიდვებში. საერთოდ პატარა ხრიკს მოგახსენებთ, როგორც წესი ამ დროს უთითებენ ხოლმე ჰენდმეიდერები იმ დროს, რა დრო ჭირდებათ მათ პროდუქტის დასამზადებლად, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რომ მითითებული იყოს, რომ ეს პროდუქტი უკვე დამზადებულია. გირჩევთ, რომ არ მიუთითოთ 2-3 ბიზნეს დღეზე უფრო მეტი, რატომ? იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მომხმარებელს სულ საკმაოდ სწრაფად მიიღოს ეს პროდუქტი და ხშირ შემთხვევაში ეს მის უკმაყოფილებას გამოიწვევს. ეს ასევე ეცის მერ არის რეკომენდირებული, არანაირად არ გირჩევთ, რომ მიუთითოთ რამდენიმე კვირა და უფრო მეტი დრო. საკმარისი გახლავთ 1-2 ბიზნეს დღე. უკვე გადავდივართ შემდეგ ნაწილზე. გაგზავნა გახლავთ ორი სახის. პირველი საქართველოში, თუ კი ის შეიძინა მომხმარებელმა, ამ შემთხვევაში შეუძლია მიუთითოთ, რომ გაგზავნილი იქნება ეს პროდუქტი, თვითონ ესე ვთქვათ, და გაგზავნილი იქნება უფასო გადაზიდვის, თუ კი მსოფლიოში შეუკვეთ ადამიანმა, ამ შემთხვევაში გადაგზავნილი იქნება პირველი კლასის მეილით და ასევე შესაძლებელი გახლავთ, რომ მითითებული იყოს უფასო გადაზიდვა. თუ კი გსურთ, რომ ფიქსირებული ფასი იყოს, შესაძლებელი გახლავთ ფიქსირებული ფასის გრაფის არჩევა. შეიძლება მიუთითოთ, თუ რა ჯდება, რა თანხა უნდა გამოგვართოს. გამოვართვათ მომხმარებელს 1-1 პროდუქტის გადაზიდვის შემთხვევაში, მე აქ სიმბოლურად $10 მიუთითებ და additional item-ი, ანუ გრაფა, რომელიც გვეკითხება, თუ კი ადამიანმა შეიძინა ორი პროდუქტი, ამ შემთხვევაში მეორე პროდუქტზე ჩვენ ისევ $10 უნდა გამოვართვათ მომხმარებელს, თუ ამ შემთხვევაში მას საგადასახადო შეღავათი ექნება გადაზიდვის კუთხით. ანუ თუ კი ერთ პროდუქტში ადამიანმა გადაიხადა ერთი პროდუქტი შეიძინა ის გადაიხდის გადაზიდვაში $10, თუმცა თუ შეიძინა მან ორი პროდუქტი, ამ შემთხვევაში მე მიუთითებ $5. ჯამში ორი პროდუქტის გადაზიდვაში ის გადაიხდის $15. და თუ მან შეიძინა მესამე პროდუქტი, ამ შემთხვევაში ის კვლავ $5 გადაიხდის. ანუ მაქსიმუმი თანხის გადახდა მას არ დაჭირდება. მე გირჩევთ, როგორც ვიდეოს დასაწყისში მოგახსენეთ, რომ free shipping-ი ავირჩიოთ ეგრეთ წოდებული.
შეიძლება გახლავთ მიუთითოთ ეგრეთ წოდებული shipping upgrade-ი. ამ შემთხვევაში შეიძლება რომ მიუთითოთ express გადაზიდვა. თუ კი ადამიანს სურს რომ მიიღოს პროდუქტი ძალიან მალე, აურჩევთ international განყოფილებას express გზავნილს და მიუთითებთ რომ შეიძლება არის express გზავნილი გაგზავნილ იქნას მაგალითად გარკვეული თანხის დამატებით და მოხმარებელი ამ პროდუქტს მიიღებს გაცილებით უფრო ადრე. Და თუ კი ჩაოლებრივ შემთხვევაში 14-21 სამუშაო დღე ჭირდება პროდუქტის მიღებას, ამ შემთხვევაში შეიძლება რომ მაგალითად 3-დან 5 სამუშაო დღემდე მომხმარებელმა ეს პროდუქტი მიიღოს. მე როგორც წესი დამატებით $15 მუთითებ ხოლმე express გადაზიდვის შემთხვევაში. Additional item-ში შეიძლება 0 დავწეროთ. შეიძლება რომ მიუთითოთ ეს როგორც shipping-ის პროფაილი ეგრეთ წოდებული, ანუ ჩვენ აღარ დაგჭირდეს შემდგომში ყოველი ახალი განცხადების დამატებისას ახლიდან შევსება გადაზიდვის ველებიც და დავარქვათ ჩვენ shipping profiles ნებისმიერი ჩვენთვის ასურველი სახელი. მე ეს დავარქვ მე უბრალოდ. Create profiles დავაჭერ და ჩვენი გადაზიდვის გეგმის პროფილი უკვე შენახულია. თუ კი ყველაფერი სწორად არის გაკეთებული, შეგვიძლია დავაჭიროთ save and continue relax და გადავიდეთ შემდეგ ნაწილზე. შემდეგი ნაწილი უკვე არის კითხვა, თუ როგორ ჩაგვირიცხავს ეცი ჩვენ თანხას. რაც შეეხება თანხის ჩარიცხვას, ამ შემთხვევაში გარკვეული ინფორმაცია არის აუცილებელი შესავსები. ეცი payment-ი, ეს არის საბანკო გადარიცხვა, სამცხოვრით ეცი payment-ი, ეს საგადასხადო სისტემა ჩვენთან შემოსული საქართველოსში არ არის. ამისათვის ჩვენ უნდა გამოვიყენოთ, შევიდეთ other payment method-ში და გავააქტიუროთ PayPal-ის გრაფა. ჩვენ შეგვიძლია მიუთითოთ ჩვენი PayPal-ის მისამართი, ის იმეილი, რომელთა ჩვენ დარეგისტრირებული ვართ PayPal-ის ნაწილზე და ამ შემთხვევაში ჩვენ თანხებს მივიღებთ ჩვენს PayPal-ის ჩვენი PayPal-ის ანგარიშზე. მოდით მე შევავსებ ამ გრაფას. მიუთითებ შენახვას. ეცი წარმატებით შეინახა ჩემი საგადასხადო სისტემა PayPal-ი. დავაჭერთ ისევე Save and Continue Relax და გადავდივართ ბოლო ნაწილზე. ბოლო ნაწილზე უკვე მნიშვნელოვანია ის, რომ გავააქტიუროთ ჩვენი იმეილი, ის იმეილი, რომელიც ჩვენ მიუთითეთ ეცის რეგისტრაციის პროცესში. აუცილებლად მოვა ჩვენს იმეილზე ეგრეთ წოდებული კონფირმაციის იმეილი. მიუთითოთ, რომ ეს იმეილი ნამდვილად ჩვენ გვეკუთვნის. მე დავაჭერ კონფირმაციას და ამით ეცი მიხვდება, რომ ეს იმეილი ნამდვილად მე მეკუთვნის. შემდგომში გადავდივართ ისევე Shop Manager-ში და ვასრულებთ ჩვენი რეგისტრაციის პროცესს. და ჩვენ გადავდივართ ბოლო ნაწილზე, რომელშიც უნდა მიუთითოთ ჩვენი ბარათი. სწორედ აი ამ ბარათიდან მოხდება თანხის აღება ეცის მიერ თავისი საკომისიოების, როგორც მოგახსენეთ, 20 ცენტი თითოეულ დადებულ განცხადებაზე და გაყიდვის შემდგომ დამატებითი საკომისიოები. რა თქმა უნდა, ამ უკანასკნელზე ჩვენ აქტიურად ვისაუბრებთ. შევოსოთ თითოეული გრაფა, რომელიც მოცემული არის ეცის სისტემისათვის. მე ავიღებ ჩემს ბარათს და მიუთითებ 16 ნიშნა კოდს თავისი ეგრეთ წოდებული expiration date-ით და სახელითა გვარით. Billing address-ში ჩვენ უნდა მიუთითოთ ჩვენი საცხოვრებელი მისამართი, ანუ ოფიციალურად ის მისამართი, რომელსაც ჩვენ ვართ ჩაწერილი იუსტიციის სახლში. დავაწყოთ relax open your shop და დავალოდოთ დასტურს ეცის მიერ, რომ ყველაფერი სწორად არის შევსებული. გილოცავთ, თქვენი ონლაინ მაღაზია ეციზე გახსნილია. ჩვენ შემდეგ ლექციაში განვიხილავთ, თუ როგორ უნდა გამოვიყენოთ ეს მაღაზია და გამოვიყენებთ თითოეულ ფუნქციას, რომელიც ჩაშენებული არის ჩვენი ეცის მაღაზიაში. ასე რომ, გადავიდეთ შემდეგ ლექციაზე. მადლობა და დროებით.